პოლიტიკურად ცხელი შემოდგომის დადგომამდე ზესტაფონის ბაღდათის თერჯოლისა და ტყიბულის მაჟორიტარობის მხოლოდ სამი კანდიდატის ვინაობა იცის ამ მომრჩეველმა ზესტაფონში. Სამივე მათგანი პოლიტიკური პარტიების ოფიციალურ წარდგენაზე გასაჯაროვდა. Ჯერ კანდიდატი მართველმა გუნდმა დაასახელა, მერე ევროპულმა საქართველომ, ორი დღის წინ კი მოძრაობამ ლელო საქართველოსთვის. შესაბამისად ბეჟან წაკაძე, გიგი წერეთელი და ანა ბიბილაშვილი აქტიურ საარჩევნო კამპანიას, როგორც თავის დროზე სპექტთან განაცხადეს, უახლოეს დღეებში დაიწყებენ. Ოფიციალურად არა, თუმცა ამ ეტაპზე ცნობილი ხდება გაერთიანებული ოპოზიციის სავარაუდო კანდიდატი, რომელიც დიდი ალბათობით 21 მაჟორიტარულ ოლქში ხატია დეკანოიძე იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. Ადგილობრივ ორგანიზაციაში ეს ინფორმაცია არ დაგვიდასტურეს, თუმცა გვითხრეს, რომ მოლაპარაკებები და განხილვები ჯერ კიდევ გრძელდება და შესაძლებელია კანდიდატთა შორის ხატია დეკანოიძეც დასახელდეს, თუმცა როგორც დავით ფერაძე ამბობს, ჯერ გადაწყვეტილი არაფერია. Უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ხატია დეკანოიძეზე მიმდინარეობს საუბარი. Ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ უკვე ზესტაფონში და ჩვენს კიდევ ოლქში შემავალ ქალაქებში ამაზე საუბარი მიდის. იხილება ეს კანდიდატი ქალბატონი ხატიასი პოლიცსაბჭოზე, მაგრამ ჯერ დაზუსტებულად გადაწყვეტილი არ არის. უახლო ეს დროში მიიღებენ გადაწყვეტილებას, მასთან ერთად სხვა კანდიდატებიც განიხილება, მაგრამ განსაკუთრებულად უნდა ვაღიაროთ, რომ ქალბატონი ხატია დეკანოიძის კანდიდატურა განიხილება. ამომრჩეველიც მინდა გითხრათ და ჩვენი მომხრეები ძალიან კარგად ხვდებიან ამ კანდიდატურას, მაგრამ ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული. როგორც კი მიიღება ეს გადაწყვეტილება, ქალბატონი ხატია ჩამობრძანდება და რა თქმა უნდა დავიწყებთ უკვე საარჩევნო მარათონს. დაწყებული გვაქვს ჯერ, მაგრამ რა თქმა უნდა ჯერ ვერ დავადასტურებთ, იმიტომ რომ უნდა მიიღოს აუცილებლად პოლიცსაბჭომ ეს გადაწყვეტილება.